ჩვენს ისტორიაში, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის ქართლის სამეფოს ჩამოყალიბების საკითხი და მისი პირველი მეფის ფარნავაზის ვინაობასთან დაკავშირებული თემები. რა თქმა უნდა, ის ინფორმაცია, რომელსაც ქართლის ცხოვრების ჩვენ დღევანდელობამდე მოღწეული ვერსიები გვაწუდის, ეს საკმაოდ მითოლოგიზირებულია. მაგალითად, ერთ-ერთი ვერსია, ანა დედოფლისეული ვერსია უნდა იყოს მე-17-18 საუკუნის მიჯნის, შატბერდისეული უფრო ადრინდელი, მაგრამ რა თქმა უნდა, ფარნავაზის ეპოქიდან მინიმუმ 1000 წლით არის დაშორებული ყველა ვერსია, რაც ჩვენ გვაქვს, მაგრამ ფაქტი ერთია. თვით ვატიკანის არქივში შენახულია ესეთი ცნობა, რომ იბერიელთა პირველი მეფე იყო ვინმე ფარნავაზი, რომელიც დღევანდელი ციფრებით რო ვისაუბროთ, ქრისტეს შობამდე 299 წელს უნდა გარდაცულიყო. ასევე ვთქვათ, სომხური წყაროებისთვის, ასევე ვთქვათ, ბერძნული წყაროებისთვის არის ცნობილი ადამიანი ფარნავაზი, ვინც მართლაც იყო იბერიელების ახალი ფორმაციის სახელმწიფოს პირველი მეთაური. რა შეგვიძლია ვთქვათ ფარნავაზის ეპოქის, ანუ ალექსანდრე მაკედონელის ლაშქრობების ეპოქის მოღვაწეებზე რა მონაცემები გვაქვს და გვხვდება თუ არა მაკედონელის, ასე ვთქვათ, ისტორიკოსთა შორის ხსენება ვინმე ფარნავაზების. და რაოდენად უცნაურიც არ უნდა იყოს, როგორც არიანესთან, ასევე რუფუსთან, ჩვენ ვაწყდებით არათუ არამედ ფარნავაზიანების დინასტიას. ეს დინასტია იყო აქემენიანთა დიადი გვარის ერთ-ერთი განშტოება, რომელიც სხვადასხვა საპტრაპიებს მართავდა, ვთქვათ, ალექსანდრე მაკედონელის ლაშქრობამდე დაახლოებით 150 წელი ადრეც უკვე. ამ გვარში დომინირებდა სახელები ამ შტოში აქემენიანების ფარნაკე და ფარნავაზი. და ეს იყო უახლოესი განშტოება ზუსტად იმ ასე ვთქვათ ოჯახის, რომელიც ოჯახის შთამომავალიცა ყოველი ქართველისთვის და მსოფლიოსთვის ძალზედ კარგად ცნობილი რომის დიდი მოწინააღმდეგე მითრიდატე მე-6 ეუპატორი, როგორც მოგეხსენებათ, მითრიდატე მე-6 ეუპატორი პონტოს მეფე, წარმოშობით აქემენიანთა გვარს ეკუთვნოდა და ვთქვათ ელინისტურ სამყაროში, სწორედ პონტოს სამეფო სათავეში იდგა ყოფილ სატრაპ აქემენიანთა ერთ-ერთი შტოს წარმომადგენელთა ოჯახი, რომელსაც შემდგომში ეკუთვნოდა მითრიდატე. ალექსანდრე მაკედონელმა ძალიან ბევრ ადგილას, სადაც ვთქვათ, შესაძლებლობა მიეცა, ანუ ყოფილ მმართველთა ტოლერანტობიდან გამომდინარე, ხელი არ ახლოდა დატოვა ძველი დინასტიები, ანუ აქემენიანური დინასტიები. თავის მხრივ აქემენიანები 20-ვე სატრაპიაში მაქსიმალურად ცდილობდნენ, რომ ხელი არ ეხლოთ, კი არა, ხელი შეეწყოთ კულტურული და რელიგიური თვითყოფადობისათვის. თვით სპარსეთის შახები, მოყოლებული მე-6 საუკუნიდან დამთავრებული მაკედონელის ლაშქრობამდე მე-4 საუკუნემდე 18-ზე მეტ ენაზე ასე ვთქვათ ახორციელებდნენ ჩანაწერებს, მიწერ-მოწერას, ანუ ცდილობდნენ, რომ ყველა ტონთა ყველა ერთად მშობლიურ ენაზე ეკონტაქტათ. და ეს რა თქმა უნდა იყო ის მთავარი, ვთქვათ, იარაღი, რაც და ძალიან წააგავს ეს მოდელით, ვთქვათ, თანამედროვე ევროკავშირულ მოდელს, აგაგებით, რომ თავისინებით უერთდებოდა ძალიან ბევრი ტომი ხალხი აქემენიანთა იმპერიას და შემდგომში ეს ყველაფერი ალექსანდრე მაკედონელმა გადაიღო, განაგრძო და ეს ელინიზმის ასე ვთქვათ ცხოვრების წესიც იყო. რეალურად აბა სხვაგვარად შეუძლებელია, რომ თავისი ძლიერების ზენიტში აქემენიანთა სახელმწიფო 50 მილიონ ადამიანს აერთიანებდა და თვითონ სპარსელი მაშინ მხოლოდ 500,000 იყო. ერთი კაცი 500 კაცს ვერ დაიმორჩილებს თუ ისეთ სქემას არ თავაზობს, თუ ისეთ პოლიტიკას არ თავაზობს, რომ ძალიან მომხიბვლელია. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ზოგადად ალექსანდრე მაკედონელის შემდგომ პერიოდშიც აქემენიანთა გვარის, ოჯახის და მმართველების მიმართ მთლიანად წინა აზიაში ძალიან დიდი კეთილგანწყობა არსებობდა. და ამის გამოვლენა იყო სწორედ, რომ მაკედონელის სამეფოს დაშლის შემდეგ, როდესაც მრავალი ელინისტური სახელმწიფო წარმოიშვა, მაგალითად კავკასიის მიდამოებში, ყველა ახლა წარმოშობილ სახელმწიფოებში, ეს იყო პონტო, ეს იყო არმენია, ეს იყო ალბანეთი, სათავეში სწორედ აქემენიანთა ძველი შტოს სხვადასხვა წარმომადგენლები მოდიან. იგივე ვთქვათ, რომ ავიღოთ წარმოშობით მითრიდატე მე-6-ს, ტიგრანიც, ალბანეთის მმართველებიც,
ეკუთვნოდნენ ან ენათესავებოდნენ იმ ძირძველ დინასტიას, რომელსაც თავად ალექსანდრე მაკედონელის დაუნათესავდა, ვიცით, ორი ცოლი ყავდა აქემენია და სხვადასხვა შტოს წარმომადგენელი. და ის სწორედ აქ არის საინტერესო ერთი რამ, როდესაც ეს დიდი არეულობა მაკედონელის ლაშქრობაა, მართლაც ვაწყდებით არიანესთანაც და რუფუსთანაც ესეთ მონაცემებს, რომ არის ერთი ოჯახი ძალიან გავლენიანი, კერძოდ სწორედ იმ მიწებზე, რომელი მიწებიც ჩვენ წინაპრებთან იყო დასახლებული და რომლებიც შედიოდა სხვადასხვა პერიოდში, ვთქვათ, მე-18 და მე-19 აქემენიანოს სატრაპიებში, აქ საუბარია შემდგომ დროინდელ კაბადოკიის ტერიტორიაზე და აი ეს ადამიანი, პარნავაზით, ერთის მხრივ ფარნაბაზ, სპარსული პრონუნციით ვთქვათ, მესამე, რაღაც ეტაპზე თანამშრომლობს, ვთქვათ, მაკედონელებთანაც, ის კი არა, მას განათლებაც აქვს მიღებული თავის დროზე ბერძნულ სამყაროში, ანუ დელფოს სამისნოში და ასე შემდეგ, ეს ძალიან მოწინავე, ანუ ინტეგრირებული ადამიანია იმ ჟამიდან ელინისტურ სამყაროსთან. ანუ ეს არ არის ვიღაც ველური, რომელიც მაკედონელის ლაშქრობის დროს პირველად აღმოჩნდა, თქვათ, მცირე აზიაში. არა, ეს არის ძველ მართლოს შთამომავალი, რომელიც სპარსეთის სამეფო კარზე მეტად ისედაც ბერძნულ სამყაროს იყო ნაზიარები და იცნობდა, თქვათ, დასავლურ სამყაროს. და მაკედონელის გარდაცვალების შემდეგ ჩვენ ხედავთ, რომ ეს სატრაპი სარდალი ფარნავაზ მესამე უჯანყდება მაკედონურ სისტემას. სხვათა შორის იმარჯვებს ესეთ ჩანს და მას შემდეგ დაახლოებით 321 წლის შემდეგ უკვე ალექსანდრე მაკედონელის ისტორიკოსების წყაროში მისი ხსენება კრება. თუმცა თუ ჩვენ დავაკვირდებით რუფუსს და არიანეს, იქ ცოტა გეოგრაფია არეული აქვს, მაგრამ აშკარად ამბობენ, რომ ის სამეფო ლაზიკის გვერდით უნდა ყოფილიყო ერთის მხრივ და სწორედ ლაზები რომ უნდა მიხმარებოდნენ კიდევაც. საინტერესოა რა, რომ ეს ეგრეთ წოდებულ ლაზურ კოლხური სამყარო აქემენიანების პერიოდში ყოველთვის ინარჩუნებდა დამოუკიდებლობას. ანუ ჩვენ ვიცით, რომ 50 ხმაწვილის წყვილი ქალ ვაჟის გაგზავნა იყო ერთადერთი 2 წელიწადში ერთხელ მათი მოვალეობა, თქვა, აქემენიანების მიმართ. სხვა მხრივ, როგორც იკვეთება, მართლა კაი ურთიერთობა ჰქონია და საუკუნეების შემდგომ პერიოდში იგივე გუბაზ მეორესა და ხოსრო პირველ ანუშირვან შორის მიწარმოწერიდანაც ძალიან კარგად ჩანს, რომელსაც იცნობდა იგივე პროკოპი კესარიელი, რომ გუბაზი და ხოსრო ერთმანეთს ეუბნებიან, რომ მათი წინაპრების დროსაც 1000 წლის წინაც კოლხურ სამყაროს და სპარსულ სამყაროს საკმაოდ კარგი მეგობრული ურთიერთობა ჰქონიათ, ისე რომ ერთმანეთს არასოდეს არ ჩაგრავდნენ და ერთმანეთს ახალს არ უსვიდნენ. აქედან გამომდინარე ფარნავაზის მიჩი მოყვანილი, თქვათ, ქუჯის ფენომენი, ქუჯი რომელიც უნდა იყოს ციხე-გოჯის სახელიდან გამომდინარე კრეფსითის სახელი, რაც მამამთავრის, ხო, დასავლეთ ქართული ფენომენის. აი ეს თემაც კი, ანუ ერთგვარი პარტნიორობა, მხარდაჭერა მაკედონელებთან დაპირისპირების საკითხში ფარნავაზისადმი იკვეთება, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ლაზურ სამყაროს იგივე ავტორები, ვინც ფარნავაზ მესამის აჯანყებაზე საუბრობს, თქვა, მაკედონელების მიმართ, განიხილავს სწორედ დავისუფალ და დამოუკიდებელ სამყაროთ, როგორც ელინისტური სამყაროსგან, ისევე წინარე სპარსული სამყაროსგან. ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს სწორედ ფარნავაზის ეპოქაში ყავს პერსონაჟი, რაც ეტაპზე აჯანყებული მაკედონელებთან დამოუკიდებლობისთვის მებრძოლი მოღვაწე იმ მიწებზე, რომელ მიწებზე ჩვენი წინაპრები ცხოვრობდნენ და მას ერქვა ფარნავაზ მესამე და ეს ფარნავაზი, ანუ ეს ფარნავაზი აბსოლუტურად ისტორიული ფიგურაა და ზალზე ასე ვთქვათ დაწინაურებული და განათლებულია იცნობს ბერძნულ სამყაროს, სპარსულ სამყაროს და შესაბამისად ეს ჩვენივე მეფე ფარნავაზის აი კულტურულ მოღვაწეობასთან, მწიგნობრობის გავრცელებასთან, თქვათ, ახალ საკანონმდებლო კოდექსთა შემუშავებასთან, ხო, რაც იყო ეს, თქვათ, საერისთავებად დაყოფა და ახლებური ორგანიზება ქვეყნის, ერთგვარად სინქრონშია, ერთგვარად თანხვედრაშიც კი მოდის. ეხლა რა შეეხება, თქვათ, რამდენიმე დეტალს ფარნავაზის ცხოვრებიდან, აი როგორიც არის მაგალითად, რომ მან დაჭრა ირემი მის კვალს დია და დაჭილმა ირემმა მიიყვანა საგანძურამდე, რომელიც ძლივს გამოზიდა და რომელთაც მოახერხა აზონის დამხობა ან აზონის სახელს. თქვათ თვითონ, ხო? ნუ ეხლა აზონის მამად რომ მოიხსენება არიან ქართლის მეფე, არიან ქართლი როგორც ეთყობა, ეს არის
უკვე დამახინჯებული გვიანი ხსოვნა იმისა, რომ რაღაც ქართული მიწები მართლაც მე-18-მე-19 სატრაპიის სახით შედიოდა ირანში, იმიტომ რომ არან ეს ირანის თვითსახელწოდებაა და არიან ქართლი, ანუ ირანის ხელში მყოფი ქართული მიწები. თუმცა ეხა აქემენიანების პერიოდში ეს ტერმინები ალბათ არ იყო, იმიტომ რომ ჩვენ ვცოდოთ ტიბარენები, მაკრონები და სხვა სახელებით მოხსენებული ქართული ტომებია მე-18-მე-19 სატრაპიებში ნაგულისხმარი. მაგრამ თვითონ ეს ფენომენი რო არსებობდა, ქართული ტომები, რომლებიც თვითყოფადობასაც ინარჩუნებდნენ, თავისი სამხედრო წყობაც ჰქონდა, თავისი მმართველობაც, მაგრამ შედიოდნენ, თქვა, მე-18 და მე-19 სატრაპიებში ეს ფაქტია. და შესაძლოა დიახაც აი ამ ტომთაგან ერთ-ერთი წარმომადგენელი ყოფილიყო აზონი. თუმცა არის ვერსია ერთიც, რომ აზონს ჩვენი ლიტერატურა და თქვა ჩვენი ხსოვნა უფრო განიხილავს ერთგვარად ბერძნული სამყაროს აგენტად. და თვითონ ეს სახელი მისი აზონი სავარაუდოდ დამახინჯებული ვერსია უნდა იყოს ასევე უკვე ძალიან გამბუნდოვანებული სახელისა იაზონისა, რომელიც ასევე ბერძნების პირველ ექსპანსიას, ანუ მოდი ასე ვთქვათ, ბერძნულ ელინისტური სამყაროს პირველ ექსპანსიას უნდა ეხებოდეს. თუმცა აი ხო უახლოესი კვლევებით იასონის აქ ლაშქრობა ეგრეთ წოდებული, ეს ემთხოვა ეგრეთ წოდებული ხეთური ტომების მიგრაციას, ნესიტო-ფალაური ტომების, აქაელების პირველ, თქვათ, ექსპანსიას, იგივე პელასგურ სამყაროზე, ეს უნდა იყოს მე-18-მე-17 საუკუნე, ქრისტეს შობამდე და არა მე-13 საუკუნე, იმიტომ ეს ყველაზე ძველი მითია, მაგრამ როგორც ჩვენში, სხვა ჩვენს ბერძნებშიც მითი იასონზე გარკვეული ტრანსფორმაციებით სულ არსებობდა და ამის დასტურს მოვიდნენ შემდეგს, რომ მაგალითად ბერძენი ავტორები თვლიდა, რომ აი კოლხებში ეხაც მართლობენო და აიეტის შთამომავლებიო და რაღაც შორს მივიდივართ, ხო? 25 საუკუნის შემდეგ სინამდვილეში აიეტის ამბავი, როცა უნდა ყოფილიყო იქიდან 26 საუკუნეში ახალ წელთაღრიცხვით დიდ კოლხ ორატორს სახელად ქვია აიეტი. აი ეს ძალიან საინტერესო რამ არის. საბჭოთა პერიოდში ყველაფერს აკეთებდა მოსკოვი, რომ ქართულ არქეოლოგებს არ ქონოდათ კონტაქტი ესეთ კაცთან, უილიამ კულიკანთან. ეს უილიამ კულიკანი იყო აქემენიანთა სპარსეთის ყველაზე კარგი მკვლევარი, ასე ვთქვათ. მისი ნაშრომია სპარსელები და მიდიელები და შემდეგ. და რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს. ეს კაც როგორც ეთქობა, ბევრჯერ იმყოფებოდა საბჭოთა კავშირში, მათ შორის თბილისში, ოღონდ ისე ახერხებდა უშიშროება, რომ ჩვენს არქეოლოგებთან კავშირი ვერ დაემყარებინა. ეს კაცი წერს, აქემენიანთა სპარსეთზე, აი კიროს დიდის, დარიოსის კულტურაზე ყველაზე დიდი გავლენა მოხდენილი აქვს იმ კულტურულ შრეს და იმ კულტურას, რომელიც შემონახულია და დაცულია მცხეთის სამაროვანში. ანუ ნახეთ რას ამბობს ეს კაცი სპარსულის გავლენაზე კავკასიაზე კი არ მსჯელობს, პირიქით კავკასიურის გავლენაზე საუბრობს ძველ აქემენიანურზე და აქ უცნაური არაფერიც არ არის, რატომ? აქემენიანები სავარაუდოდ, აქემენიანთა აი სპარსულის ტომი 100,000 კაცი, რომელიც მერე სათავეში მოვიდა და დედამიწის კაცობრიობის 50%-ს აკონტროლებდა, მოქცეული იყო რაღაც 1 მილიონი ელამელის, რომლებიც აშკარად იბერულ კავკასიურ სამყაროსთან ნათესაურ კავშირს ამტკიცებენ შორის და უნდა წარმოადგენდნენ ელამელების, ასე ვთქვათ, სინთეზს, შეჯვარების ნაყოფი უნდა იყვნენ სკვითურ ფენომენთან. და ჩვენ ვიცით, რომ სკვითოების ექსპანსია, თქვათ, სამხრეთით განხორციელდა სწორედ კავკასიის გამოვლით და საქართველოს მიმდებარე ტერიტორიაზე გარკვეულ პერიოდში მათ სადგომებიც ჰქონდათ და რა თქმა უნდა, ქართულ და კავკასიურ ფენომენთან იყვნენ დაზიარებებიც. რაღაც შორს მივდივართ, ხო? თვით ზარათუშტრაც კი გადმოცემით კავკასიაში უნდა იყოს დაბადებული სამხრეთ ნაწილში. რა თქმა უნდა, მისი ენა სულაც არ არის იბერულ კავკასიური და არის რაღაც არიული ენების ნაირსახეობა, მაგრამ ფიზიკურ კავშირებზე აქვს უფრო საუბარი. და აღარაფერს აღარ ვიტყვი, თქვა იგივე სპარსელების სუფრის წესზე, ურთიერთობის წესზე, თავის ღვინით, პურით, ხორცით, რომელთაც აშკარა ნათესდა ეს აღწევ, ქსენოფონტეს აქ აღწეული და აშკარა ნათესაობა იგრძნობა სწორედ კავკასიურ სამყაროსთან და რატომ? იმიტომ რომ წმინდა არიული ფენომენი, რომელიც 5-ჯერ მეტია ვიდრე სპარსელები, თქვა ირანულ სივრცეში, მიდიელები აბსოლუტურად განსხვავებული სამზარეულოს მიმდევრები არიან. აქემენიანები ამითიც თქვა გამოირჩევიან.
და აქ არის ერთი რაღაცა საინტერესო, იცით რომ დავაკვირდეთ, აი ამ კონტაქტებს თქვათ. და ჩვენ ფარნავაზეს ვაუბრობდით, ხო? აი შეიძლება რომ ფარნავაზი ისე როგორც მითრიდატე, რომ გენეტიკურად მაინც ყოფილიყო აქემენიანური სამყაროს წარმომადგენელი. თეორიულად აი შეიძლება ესეთი რომ არსებობს გარკვეული წყაროები და მონაცემები. მაგრამ ეს წყაროები და მონაცემები ვერ იქნება ვერანაირად განხილულ გათვალისწინებულ თუ ზოგად ქართულ სპარსული კავშირები არ ეკვეთება. ჩვენ ვაკვირდებით შემდეგ რაღაცებს. ნახეთ, რაც აშკარად ქართლის სამეფოს ჩამოყალიბების შემდეგ უნდა დამკვიდრებული იყო. წმინდა სპარსული პოლიტიკური ტერმინი დარბაზი, ანუ არ ვიცით კარია, ხო? სამეფო კარი. ეწოდება საუკუნეების მერეც ქართულ პარლამენტს. ჩვენ პოლიტიკურ ტერმინებში ჩნდება ესეთი სპარსული ტერმინები, როგორც ტახტი, როგორც არის აზნაური, აზნა, აზატი და ანდერძი სამართლებრივ პოლიტიკური. და რაღაც შორს მიდივართ, ყველაზე მნიშვნელოვანი, რელიგიური თემა. ეხლა არსებობს 1000 მითი არმაზის კერპზე და ასე შემდეგ. მაგრამ ფაქტია, რომ გვაქვს ცხეთაში შემოჩენილი ის უბანი საზრიტვალებ ტარდებოდა და ქვია უბანი მოკვდა. გვაქვს ქართლის მეფეთა სახელები, რომლებიც თლიანად ზოროასტრულია. ბაკური პაკორი, ფარსმანი და რაშორს მიდივართ პარნავაზი, პარნა წმინდა სულს ნიშნავს. და აღარაფერს ვიძახი მითრა მითრიდატეზე, ხო? მითრიდატე, რომელიც არა მარტო ლაზურ სამყაროში, არამედ იბერულ სამყაროშიც არაერთი მეფე ყავს ჩვენ მითრიდატე, იგივე რომაული წყაროებით დამტკიცებული. ამ სახელებს რო ჩვენ თავი დავანებოთ, ხო? თვითონ ავიღოთ სახელწოდება არმაზის. ოღონდ ცოტა სხვა კუთხით. აი, გვაქვს ზედაზენი. ანუ და ვიცით რომ ორი კერპი აღმართა არმაზი და ზადენი. მოდით შევაერთოთ ეს ორი სახელი ერთიან სახელად წარმოვთქვათ, თქვათ არმაზადან. არმაზადენი, არმაზადან. ეს არის ზუსტად ის სახელწოდება, როგორც სპარსულად ახურამაზდას ეწოდება. არმაზადან არის უფრო სწორი გამოთქმა. ახურამაზდასი ვიდრე თავად ახურამაზდა. ანუ სწორედ შესაბამისად თვითონ ეს სახელწოდება არმაზადენის, ანუ ეს შემდგომ დროინდელი ხსოვნა რომ უფრო ქვემოთ არის არმაზი, არმაზის ხევს ვამბობთ და ზემოთ ზადენი, ზედა ზადენი. როგორც ეთქობა, ეს თლიანი ერთიანი, თქვათ, სქემა იყო, რელიგიური სისტემა იყო, არმაზადანის, ანუ ახურამაზდას რიტუალის სადმი მიძღვნილი. და სიწმინდისადმი მიძღვნილი. სხვაგვარად ძალიან ძნელია იმისი გაგება და ახსნა თუ რატომ არის აი ამდენი ზოროასტრული სახელი თქვათ ჩვენ წყაროებში. იგივე უცხოური წყაროები დადასტურებული და მოდი ესეც ვთქვათ, რომ ზოროასტრიზმი და მითრას კულტი ეს იყო ყველაზე პროგრესული რელიგიური მიმდინარეობა ქრისტიანობამდე და თვით რომის იმპერიაშიც ლომის წილი ქრისტიანობის განმარჯვებაში სწორედ ამ რელიგიის პოპულარობამ გამოიწვია. დღემდე რომის პაპის ტიარას ჩვენ ვიცით რაც ქვია, მითრას კუდია ეწოდება. ანუ მკვდრეთით აღდგომი მითრას სახე, ის პოპულარობა. ის რომ ის 25 დეკემბერს უნდა დაბადებულიყო. აი ეს ხსოვნები უდიდეს როლს თამაშობს შემდგომში ქრისტიანობის გამარჯვებაში. და უბრალოდ ერთგვარი აი თითქოს სიბეცე და ხელოვნურად თვალისაცილება იქიდან, რომ აი ეს კულტები, კვალები დახმების, ანუ საგზალავების ზოროასტრულის ძალიან მძაფრად, ძალიან სერიოზულად ჩვენ სინამდვილეში. მეცაც გეტყვით, ჩვენი ისტორიკოსები და წინაპრები ამაყობდნენ, ხო, უწოდებენ რომ მირიანი ხოსროიანი უნდა ყოფილიყო დინასტიით, თქვათ, ანუ პახლაუნების ერთ-ერთი შტოს წარმომადგენელი, არის ვერსია რომ სასანიანებისო, ასევე პეტრე იბერზე, ასევე ვახტანგ გორგასალზე. მაგრამ რატომღაც მე-19 საუკუნეში დაიწყო ტენდენცია ამ ყველაფრის დაიგნორების. და იმის მტკიცებს, რომ თითქოს ფარნავაზის სახელი სპარსულთან კი არა კავშირში, რომ ვაზი რახანურევია ვენახთან და ყურძენთან უნდა იყოს. ნუ რა თქმა უნდა, ეს სისულელეა, ხო? ჩვენ არაფერს არ ვამტკიცებთ, უბრალოდ ვამბობთ, რომ ახლიდან არის შესასწავლი, ახლიდან არის დასაკვირვებელი ზოროასტრულ წინა ქრისტიანულ ქართულ კავშირებზე, ახლიდან არის აი ამ ტოპონიმიკებზე და რომაული, ბერძნული
და დღემდე შემორჩენილი თქვა არქეოლოგიური თვალსაზრისით სპარსული წყაროების გაანალიზება და აქ იმისი შიში კი არ უნდა გქონდეს, რომ ჩვენზე თითქოს ძალიან დიდი გავლენა იქონია სპარსეთმა და ირანული ძირების ძიება. პირიქით. აქ შეიძლება იყოს კვლევა ძიება პირიქით ასაყვანი, რომ იბერიულ კავკასიურ სამყაროს უდიდესი როლი აქვს ნათამაშები იმ სოფლიო პირველი თქვათ ზესახელმწიფოს ჩამოყალიბებაში და იმ თქვათ სამართლებს თუ აზრობრივი თქვათ პარადიგმების განსაზღვრაში, რასაც რის შედეგით შემდგომში აქემენიანური სპარსეთი იყო. მარტივ სიტყვას ვიტყვი. მაგალითად ჩვენს ლიტერატურაში ძალიან გაურბოდნენ, მაგრამ ითვლებოდა, რომ სიტყვა მართალი სპარსულიდან მოდიოდა, იმიტომ რომ არსებობს ფუძი მართალი, ანუ არტალიდან, არტა და სხვა შორის ეს ჩვენს ერთ-ერთ პირველ რომაულ წყაროში მოხსენებულ მეფესაც არტა გიქვია სპარსული სახელი. პირიქით არის. ნახეთ რა არის. არსებობს ქართული სიტყვა მართი არის. ძალიან დიდი შესაძლებლობა ამაზე მე პირადად გქონდა თქვა, აი მე და კოკო გამსახურდებს ვაუბრობდით ერთხელ, რომ არტალ, რომელიც სპარსეთში ძალიან გავარცხდა, აი ეს არტაქსერქსების და ასე შემდეგ სახელშიც ფიგურირებს, სწორედ იბერიულ კავკასიური ენებიდან შესული მართიდან იყოს. აი როდესაც გაურბიხარ, ხანდახან პირიქით ხდება, ხო და როდესაც ჩაუღრმავდები ის რაც გონია რომ თქვათ სხვისგან არის შენთან შემოსული, შეიძლება აღმოჩნდეს რომ შენგან არის გასული. ამიტომ არაფერი სამარცხვინო არ მგონია იმაში, რომ ვიფიქროთ იმაზე, რომ ჩვენი პირველი მეფე ფარნავაზი აქემენიანთა დიად გვარს ხომ არ ეკუთვნოდა.